ტელევიზია. ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემა. მოგესალმებით მეგობრებო, საზოგადოებრივი რადიო პროგრამა კოლექცია პირდაპირ ეთერშია. დღეს წარმოგიდგენთ სტუმარს, ქალბატონს, რომელიც ღიმილით შემოვიდა სტუდიაში და თუ იცნობს ჩვენი მსმენელის გარკვეული ნაწილი ამ ქალბატონს, დამეთანხმებით, პოზიტიური ენერგია მოდის, ძალიან დადებითი. და პირველი რაც მინდოდა მე დღეს თქვენთვის მეთქვა, ყველას გვაქვს სახლში ალბათ მაკარონი, ბრინჯი, დამეხმარეთ ციციბურა, ჩადუშქვილი, ხომ იხდით მეგობრებო, აი ეს არის ეს ინგრედიენტები, რომლის საშუალებითაც ჩვენი სტუმარი ქალბატონი ჟანა კობალავა ხატავს. მაშ ასე დღეს ჩვენი სტუმარია ჟანა კობალავა. ჩვენთან დაკავშირება შეგიძლიათ პირდაპირ ეთერის ტელეფონს გეტყვით 2-40-91-92, 2-40-92-92. თუ ინტერნეტიდან ხართ, ჩართეთ radio1.gr და დაინახავთ იმ ნახატებს, რომლებსაც ქალბატონი ჟანა ქმნის იმ საოჯახო სასურსათო მასალით. მე მომნახე ქალბატონი ჟანა ის სურათები, რომლებიც დღეს მოვამზადეთ ხო ამ გადაცემისთვის, მაგრამ ახლა ვინც უყურებს ამ სურათს, ალბათ ფიქრობს, სად არის ნახატი. ეს არის იატაკი, ხო? ეს არის იატაკი, მეტრახი შემოსასვლელში ჩემთან სახლში. მოგეხსენებათ ერთი 15 თუ 20 წლის წინ ძალიან დიდი მიწისძვრა რომ მოხდა სპიტაკში და ჩვენთანაც, რა თქმა უნდა, ახალგაკეთებული რემონტი მქონდა ბინაში და დატყდა სულ, დაიბზარა. ეს შემოსასვლელი, ხო? შემოსასვლელი, კი. და უცებ გადავწყვიტე, რომ გავაკეთებ ხალიჩას ზღვის კენჭისგან და ორ დღეში მშვენივრად, მე ვფიქრობ, მშვენივრად მოვახერხე. და დღემდე არის. დღემდე არის, კი. მაშინ ჯერ არ ქონდათ ეს ნახატები, მე მგონი გაკეთებული, თუ უკვე ქონდათ? კი, კი, ქონდათ, კი, კი. მაშასე მეგობრებო, ხომ იხდით, თუ რამე გაიბზარა, დაურეკეთ ჩვენს დღეს სტუმარს ქალბატონ ჟანა კობალავას და ზღვის კენჭებით ძალიან ორიგინალურ რამის შემოგთავაზებთ, რომელიც აგი რამდენი წელია ემსახურება ამ სახლს და შემოსასვლელი ყველაზე დაბალი და მეზობლები და ყველას, კი. მოდით ახლა ნახოთ ის სურათები, რომლებიც ასე. ეს არის მე ვიოლინე, ფისო, კატა. ხედავთ ხო მეგობრებო, თუ ხედავთ ახლა გეტყვით რისგან არის ეს დამზადებული. ეს არის მაკარონი, ბრინჯი, ბარდა და თვალები მწვანე რითია ბარდა? ვღებავ მე. აა, თქვენ ვღებავ, კი. ეს არის ზღვის მასალა, ბუნებრივი, უბრალოდ ფონი არის შევსებული მაკარონით. ვარსკვლავ მაკარონით ასე უწოდებ ასეთი ფირმის მაკარონი. ეს უკვე ფოთლები ხო და პარი? კი, ეს არის ფოთლები, ეს სხვა სტილი მაქვს, სამი სტილი მაქვს. ერთი ბურღულეულობა, მეორე კენჭები, ნიჟარები და გამხმარი ყვავილები და მესამე ეს ბოლო ჩემი მიმდინარეობა, ანუ ამ მიმდინარეობაში დაიწყე მუშაობა, რომელსაც ქვია უცნობი ქალი. იქ მხოლოდ ორ მასალას ვიყენებ, კვერცხის ნაჭუჭს და ბრინჯს და ორ ფერს. აი ეს არის ერთ-ერთი მიმართულება. ტელემპერადოვანია ეს. მარგალიტებს გავს რაღაც ბისებს. კი, ეს არის ზაფხულის ბაღი და აგერ კუთხეში ქალიშვილია თუ ხედავთ. და ესეც ბრინჯი და ბრინჯი, მაკარონი, ღერღილი.
და არც მახსოვს უკვე. იმდენი მასა ეს არის მოცეკვავე ქალი. მოცეკვავე ქალს რამე სხვა საკვები დაამატეთ თუ ისე ბრენჯი ბაგა? არა, აბსოლუტურად არაფერი და სხვათაშორის მინდა აღნიშნო, რომ ფეხის ტერფებზე ძალიან გამიჭირდა მუშაობა, იმიტომ რომ თითები ძალიან, აი ნახეთ როგორი პატარაა, ხო? ხანდახან ბრინჯს ფეხებით მოსასხამეც ვარცხნილობად, საერთოდ ყველაფერი ძალიან დახვეწილი და ძალიან ესთეტური. მე თვითონ მომწონს, ნამდვილად მომწონს. ზოგიც ძალიან კმაყოფილი ვარ, ზოგიც პატარაა, მოცულობით პატარაა, ხო. ეს არის ნატურმორტი. აი ეს არის ურჩხული, ძალიან რთული, ამაზე ორ თვეზე მეტი ვიმუშავე, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი მასალა გამოვიყენე, საკმაოდ ბევრი, ანუ ბრინჯი, ციციბურა, ფეტვი, ოსპი, მაკარონი, უკვე აღარც მახსოვს, აღარც მახსოვს ძალიან ბევრი მასალა, მაგრამ ყველაზე მეტად გამიჭირდა კბილების გაკეთება. ხანდახან ბრინჯის მარცვალს 3-ზე და 4 ნაწი 60 ნაწილად კი ვყოფთი, რომ სწორი მიმართულება მიმეცა კბილებისთვის, მაგრამ სამაგეროდ მე ვფიქრობ ძალიან შთამბეჭდავი საშინელი. კი. მაგრამ მაინც მიყვარს. დიდი შრომა გაჩადებს. ძალიან, ძალიან. ორი თვე თუ რამდენი? თვე 2 თვეზე მეტი. და ისე საერთოდ რამდენი ხანში ამზადებს? გააჩნია ქალბატონო ლალი, შეიძლება იყოს მოცულობი ძალიან დიდი, ნახატი, მოზაიკა, როგორც ნებავთ ისე უწოდეთ, მაგრამ ადვილი გასაკეთებელი. მასალას გულისხმობდა თვითონ აი მოცულობას, მოხატულობას თვითონ და შეიძლება იყოს პატარა, მაგრამ საკმაოდ, აი მაგალითად ეს ურჩხული, საკმაოდ რთული. ჩარლი მაქვს კიდე გაკეთებული. კი, 23-ზე მეტი ვიმუშავე. ამ ქალბატონზე? ეს არ მახსოვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადვილი გასაკეთებელია. კი, ბოშაქალი. ბოშაქალი, ჩვენი ქალბატონია. კი, ეს არის მარტოობა ძალიან. კი, ეს მუშტაიჩი ვნახე, მუშტაისის ბაღში ეს ქალბატონი. აი ასევე იჯდა ზუსტად სკამზე, მარტო შავებში ჩაცმული და რატომღაც ისე დამწყდა გული, სახლში დააბრუნდი. ძალიან ბევრი მაქვს ხოთაშორის აი ასე გაკეთებული ნატურით. ქალბატონი ზანდა თქვენ პროფესიით მუსიკოსი. მუსიკოსი ბრძანდებით, კონსერვატორია დაამთავრეთ, დაახლოებით ერთ პერიოდში სწავლობდით. ჩვენ ერთი თაობის წარმომადგენლებიც და ახლა მინდა კიდევ ერთ ჩვენს მეგობარს დაურეკო, ადამიანს, რომელმაც ნახა ეს თქვენი ნამუშევარი და ნახა გამოფენებზე და არაერთ გამოფენაზე და ამაზე მინდა ვისაუბროთ. ჩვენ დაუკავშირდით მუსიკოს თინა ნაცლიშვილს. რასასიამოვნო სიურპრიზია. თინა, ხო გესმის ჩემი? Алло. არის მის ჩემი ხმა? კი, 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 ისმის ხმა. ისმის. გვიყურებ? გიყურებთ, შორეთ გიყურებთ. კარგია, რომ გვიყურებთ. მეგობრებო, რადიო ერთი წერტილი ჯიზე თქვენს შეგიძლიათ ეხილოთ, არა მარტო ჩემი სტუმარი, არამედ მისი ნამუშევრებით. ქალბატონო თინა, გირეკავთ იმისთვის, რომ მოგიკითხოთ სიყვარულით მეც და ქალბატონი ჟანაც. თინა, მეც ძალიან მიხარი. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხართ ჩემო გოგოებო. ჩემთვის ძალიან სასიამოვნო სიურპრიზია. თინა, შენ არაერთ გამოფენას და სწრები ხარ და გინახავს ხომ ეს ნამუშევრები რეალურ დროში? კი, როგორ არა, მე სახში მაქვს ჯანას ნამუშევარი, ჩემს ქალიშვილს აჩუქა ერთი შესანიშნავი, არ ვიცი რა თქვა, უცნობი ქალი. რა ქვია, ნამუშევარი, უცნობი ქალიო. და მე მინდა გითხრა, რომ ეს არის უნიჭიერესი ქალბატონი. რომელსაც არა მარტო აი ეს ამ დარგში აქვს ნიჭი გამოჩენილი, ყველაფერში, ყველაფერში ნიჭიერია. შვენიერი კულინარი, ძალიან კარგი დედავდებია, რა ვიცი, რა გითხრა, ძალიან კაი გოგოა, მოკლედ გოგოა ჩემთვის. აი ყველაზე ბოლო მომეწონა, ბოლო სიტყვა, ყველაზე კარგი გოგოაო. აქტიური, არტოვებს კონცერტს, არტოვებს გამოფენას, აი ყველაფერს ესწრება და ეს არის მისასალმებელი და უნდა შურდეს კეთილი შურით ამისთანა ქალბატონის. ხო, და რაც შეეხება გამოფენებს, ესე იგი მე რომ პირველად ჟანეს ნამუშევრები ვნახე, ამას აღფრთოვანებას აღარ ეხვა. ეს იყო აი გაოცება და აი სახტა დარჩენა. ნუ ძალიან ულამაზესი, უმშვენიერესი ნამუშევრები აქვს. გასთავარია, ყველა არის ორიგინალური. ეს არაფერი არ არის აი დავუშვათ რომ კოპირება გააკეთოს ან რაღაც, აი თავისი შთაგონებით არის ყველაფერი შექმნილი.
ძალიან დიდი მადლობა. თინა, ძალიან დიდი მადლობა და მე უბრალოდ იმის თქმა მინდა ქალბატონო ლალე, რომ ჩემი პირველი გამოფენის ორგანიზატორი იყო ზუსტად თინა ნაცლიშვილი. დიახ, ეს ჩატარდა გარი კუნცევის ქალიშვილის, იურისტ კუნცევა გაბაშვილის უზარმაზარ ოფისში, სადაც თინა თუ არ ცდები არაპროფესიონალი მხატვრების ნამუშევრების გამოფენა იყო, ხო? ესე იგი, შემიძლია თქვა, რომ ჟანას ვაიძულეთ, რომ იქ მოხვდა. მართლა მაიძულა. მართლა, ანუ ჩემი ნათლი დედა. ინდებოდა ძალიან რაღაცა უკანდიშებდა. მე რა ქონდა კიდე რამდენიმე გამფენა, აგერ ჩემი ქალიშვილის მეგობრებმა კიდე მისეს კუთხე, ეს კაუკულტი. კავკასიურ სახლში, გუდიაშვილის სკვერში, ზაირა ბარსონიძეს სალონში. შვენიერი, ისეთი კარგი საღამო და ისეთი კარგი გამოფენა. აჰა. მიხარია თქვენ. და გალოდებით ახლა ახალ ნამუშევრებს, ჟანა. ძალიან დიდი მადლობა, რომ დარბაზი თქვენზე იყოს. ძალიან დიდი მადლობა თინა ნაცლიშვილს, რომ არა მარტო მეგობარია და ასეთი ინიციატივით გამოვიდა და დაგვანახა. მეცენატე. კი, თქვენი შემოდია. მადლობა, რომ გადახსენდით. თინიკო, არ გამორთო, არ გადართო სხვა არხზე, გვიყურე მით უფრო, რომ ახლა ექსკლუზიურ ჩანაწერს შევთავაზებ ჩემს მსმენელებს და მაყურებლებს. შესრულდება თინა ნაცლიშვილის, მე ვფიქრობ, არაჩვეულებრივი მუსიკალური ნომერი „ალილო“, მუსიკის ავტორი და ტექსტის ავტორი ქალბატონი თინა და გითხარით შემსრულებელზე. ეს არის ანსამბლი „ანაკორდი“, ჩემი ძმის გია ნაცლიშვილის ახალი ჯგუფი, ახლახანს ჰქონდათ პრეზენტაცია, „ნონაკორდი“ ქვიათ. ძალიან კარგი ბიჭები არიან, აი ძალიან ძალიან ძალიან. ხო და მოვისმენთ სიმღერას. დიდი მადლობა და ვუსმენთ სიმღერას და თქვენ მეგობრებო მოისმინეთ, შეგვეხმიანეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები. მადლობა, მადლობა. Let's go.
გამოვიქინე ნაცულიშვილის სიმღერა შემოგთავაზეთ მეგობრებო, ნუ ნაკორდის შესრულებით. საზოგადოებრივი რადიო გთავაზობთ ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემას კოლექცია. ეს არის თემატურად გაერთიანებული საგნები, რომლებსაც როგორც წესი ისტორიული მნიშვნელობა აქვს. თუმცა ჩვენ კოლექციასთან დაკავშირებული ადამიანური ისტორიები გვაინტერესებს. კვირას 16 საათსა და 10 წუთზე კოლექცია FM 104.4-ზე. დიახ, მეგობრებო, კვირა დღეს გთავაზობთ ამ პროგრამას. დღეს ჩვენი სტუმარია არაპროფესიონალი მხატვარი, პროფესიით მუსიკოსი, ქალბატონი ჟანა კობალავა. მსმენელი ყავს ხაზზე. გისმენთ? ალო? გისმენთ? მოგესალმებით, ქალბატონო. ჩემო მალი, ეს რა დიდებული სტუმარი ყოლიათ. ეს როგორ გამახარათ, მიუხედავად იმისა, გულით მხედველი ვარ, თქვენ ისე კარგად წარმოაჩინეთ. ქალბატონ ჟანა კობალავა? დიახ, დიახ. ისეთი ხელოვანი და ესეთი ნიჭიერი ქალბატონი, მოგესალმები, მოვეფერები. სიყვარულით, სულით, გულით, სიყვარულით ნამდვილად. ეს რა დიდებული პიროვნება ყავთ სტუმრად. ლალიკო, როგორ მომნატრები ხარ, ძალიან მომენატრე და თქვენი გადაცემა ხო ზღაპარია, მე მიყვარს თქვენი გადაცემა ყოველთვის და ეხლა ნამდვილად მოგეფერები და ყველაფერ კარგს გისურვებ. უღრმესი მადლობა ესეთი თბილი და კეთილი სიტყვები ვის გფარავდეთ უფალი, ყოველივე კარგს გისურვებ, ჯანმრთელობას და კარგად ხოპნას. ნამდვილად ძალიან მესიამოვნა თქვენი ასეთი, მოდი თქვათ, რეცენზია. შეგვიხმენთ მეგობრებო 240-41-242-240-42-92. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თურის გაკეთება შეგიძლიათ მაკარონის, ბურღულეულის, ბრინჯის, კვერცხის ნაჭუჭის და ასე შემდეგ. არაჩვეულებრივი ნახატების ავტორი ჟანა კობალავა სტუმრად ჩვენთან და როგორც ყველა შემოქმედს, რომელიც ქმნის თავის ავტოპორტრეტს, მის შევაჩერებ თქვენს ყურადღებას აი ამ ნახატზე. გითხარით ქალბატონ ჟანა, მართლა გავთ ყველა ამბობს? ყველა მითხრა, ბერმა მითხრა სხვათა შორის ქალბატონო ლალი, მე ჩემი ავტოპორტრეტი ნამდვილად არ არის, მაგრამ გამოხედვა და იძახიან კიდე მეორის გამსმენია, რა გამოფენებზეც კი უცხო ხალხისგან, რომ თქვენი ავტოპორტრეტი ხომ არ არისო, ნამდვილად არ არის, მაგრამ რადგან მგავს და ძალიან სასიამოვნოა. კულტურის მხიბლავს მასალა, რისგანაც აკეთებს და სულ მიდი ხშირად შეგიგი. აქ სულ სამი მასალა არის გამოყენებული, ანუ ქუდი არის ჩაის ფოთოლი, კაბა მაკარონი, ვარსკვლავი მაკარონი, ასეთი ფორმის მაკარონიც არსებობს, დანარჩენი ყველაფერი ბრინჯი და ფონი, რა თქმა უნდა, ის ვარსკვლავი მაკარონი, ასევე ძახი ვარსკვლავი მაკარონი, ასეთი ფორმის მაკარონი. მაინც რას ნიშნავს ნიჭი? ყველას გვაქვს სახშირე ეს პროდუქტი, რომელიც ჩამოთვალეთ, მაგრამ აი ესეთი ნახატი არა. ეს აი ეს კიდევ ერთი საოცრება. ნატალია ფანქრის ძალიან ბევრი მქონდა. მეც ხშირად მინახავს, იცი, ეს ნატალი დავხედავდი ხოლმე და რა ლამაზია, ვფიქრობ, აი ფანქარს რო თლი და, მაგრამ თქვენ მოზაიკა შექმნით, ხო? კი, ბევრი მქონდა ასეთ სტილში, მაგრამ გავაჩუქე. საერთოდ ძალიან ბევრი ნამუშევარი მაქვს გაჩუქებული ასე მეგობრებში, არც ნანობ. ძალიან კარგია, კი. ხო, კარგია, მაგრამ მიხარია. ეს თევზია? არა, ეს ყვავილია. ყვავილია, მე ეს მწვანე თევზის ფორმა. არა, ეს ფოტოლია. და ამაზე უნდა შევაჩერო ყურადღება და ზღარბი. ზღარბი, ექიმის ზღარბი. ექიმის ზღარბი. ერთ-ერთი ჩემი შვილი, უпростоრეთ ორი შვილი, ტყუპები. ერთი კარდიოლოგია, მეორე დანტისტია. აჰა. ამ სვიშიშ რომლის არის ეს? ეს არის კარდიოლოგის. კარდიოლოგის. იმ პერიოდში სასტრაფოში მუშაობდა და ჩვენი კოლეგის არაჩეულებრივი ადამიანი სერგო კობალავას აიკუთვნის ეს ზღარბი. კი. ძალიან სხვადასხვა უკაცრავად, სხვადასხვა სერგო კობალავას უკავშირებ აი ამ ჩემ გადაცემას. გადაცემას, მოდით ასე ვთქვათ. კი,
აი იქიდან დაიწყო ეს ყველაფერი. ანუ რადიოიდან. არა, რადიოიდან არა, ცოტა უფრო ადრე. აი აქ მე მგონი უნდა იყოს თქვენ ერთ-ერთი ნახატი პუდელის. ხო, მეც ვეძებ ამ პუდელს ერთ-ერთი. ხო, ის არის ჩემი პირველი ნამუშევარი, მაშინ სერგო იყო პატარა, მე წას ავადმყოფოში, ნუ მე რა თქმა უნდა დედა ვარ და თავზე ვადექი და ერთ მშვენიერ დღეს ჩაის ვუმზადებდი და ტუმბოზე მქონდა შაქარი და ჩაის ფოთოლი ქილაში და ეს ფოთოლი შემთხვევით გადმომიყარა ქილიდან და რო შევხედე აღვიქვია ისეთი ფორმა მიიღო ძაღლის ფორმა ძალიან მესიამოვნა რაღაცნაირად ნუ მერე დამავიწყდა და სახში რო დავბრუნდი რამოდენიმე ხნის შემდეგ რაღაცა პერიოდი გავიდა გამახსენდა ეს და ვიფიქრე why not რატომაც არა. აი ვიდრე პუდელს ვიპოვით, მოდით თავად სერგოს რასაც უძღნით იმ სურათზე ვთქვათ. ეს თვითონ თქვენ მითხარით რომ ბრძენია ეს ორი ასეთი პატარა მინიატურული ქანდაკება მაქვს სახლში ერთი ბრძენი და მეორე ძალიან ესეთი მოქეიფე კაცი პუტკონას მე მგონი არ მაქვს მოტანილი ეს არ არის საგამ და ერთი სერგოს ეკუთნის მეორე მის ტყუპის ცალს ძმას და ისიც თქვათ ახლა ეს ჩარლი ჩაპლინი კი დააკეთეთ ეს ახაც ორი ფერია თუ არა სამი არა ოთხი ძალიან ბევრი ფერია ძალიან ბევრი ფერი თეთრი მუქი შავი ძალიან თამამი ნაბიჯია ხო ჩაპლინის გაკეთება ეს მარტივი ძალიან სამაგეროთ იცით რამდენ ხანს ვიმუშავე ძალიან დიდ ხანს სამ თვეზე მეტი იმიტომ რომ ცოცხალი სახე ხო უნდა ქონოდა აქვს კიდეც აი ძლის დავიჭირე ძალიან გამიჭირდა კი ძალიან გამიჭირდა თქვენ ჯერ ფანქრით ხატა კი ფანქრით საკმაოდ შრომატევადი საქმეა, ჯერ ვხატავ, მე კონტურებს ვაკეთებ, მე ვღებავ ქაღალს იმ ფრად რა ფრად წარმომიდგენია ჩემი მომავალი ნახატი მოზაიკა. მე ვავსებ სხვადასხვა მასალით, ძირითადად ნუ სამი მიმართულებით მუშაობ, ანუ ბურღულეულობა, ზღვის კენჭი, ყვავილები, ნიჟარები და აი ეს არის პუდელი. ეს არის თუ არ ცდები უკვე 20 წლის წინ გაკეთებული. 90-იან წლებში. 90 წელი იყო. კი, სადღაცაა. 15-16. ძალიან მიყვარდა. სხვათა შორის ქალბატონო ლალი მე დავიწყე სულ სვანაირი, სულ პირველად სულ სვანაირად მუშაობდი. აი ეთობა, იცით, აი თქვენ ბოლო ციკლს. აი ზუსტად ამაზე ჩანს, ახლა ვე აგიხსნით. სხვათა შორის სასაცილოა. ჯერ დავიწყე ბონბონიერის კოლოფებში ამის გაკეთებას. ანუ ბონბონიერის კოლოფებს ხო აქვს რაღაცა კედლებივი, ხო? შიგნით ვაკეთებდი აი ამ ჩემს მოზაიკას. და დროთა განმავლობაში როცა ძალიან ბევრი დამიგროვდა ნამუშევარი და ბევრმა შემომთავაზა გამოფენის გაკეთება, ანუ მეც დავიწყე უკვე ამაზე ფიქრი. მივხვდი რომ ეს ცოტა არის არაესთეტიკური იყო რამხრივ. რადგან ღია იყო ზიანდებოდა ეს ერთი მეორე ზაფხულის პერიოდში მტვერი ბუზები აი ეს ყველაფერი ძალიან პროდუქტი იყო ფუჭნებოდა რა თქმა უნდა და ამიტომ გადავწყვიტე რომ ეს შემინულ ჩარჩოებში გადამეტანა და ბევრი ნახატი რომელიც მქონდა ბევრი ნამუშევარი რომელიც მქონდა გაკეთებული ასე ბონბონიერში ბევრი კი არა ყველა ნამუშევარი იძულებული გახდი ამომეჭრა იმ ბონბონიერის კოლოფიდან თვითონ აი ძირითადი მასალა და გადამეტანა შემინულ ჩარჩოებში. რა თქმა უნდა, რესტავრაცია დაჭერდა ბევრს, ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ამ ამოჭრაში, გადატანაში, გადმოტანაში ძალიან ბევრი რამე გაფუჭდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან ისე კარგად გამომივიდა ყველაფერი და სასაცილო რატომ არის, დავამატებ, სანამ ეს პერიოდი იყო, ანუ ბონბონიერის პერიოდი, ყველა მიცოდა მეგობრები, მეზობლები, ნათესავები და ყველა ხელს მიწყობდა რამხრი. გაფრთხილებული მყავდა ყველა, რომ ბონბონიერის კოლოფები შემიგროვე და მომიტანეთ მეთქი და მოდიოდნენ. უამრავი ცარიელი ბონბონიერის კოლოფებით ხანდახან მოქონდათ სავსე შოკოლადით, ის რა თქმა უნდა უკეთესი იყო.
ანუ შოკოლადი ძრჩებოდა და ბომბონიერიც. მე აი ასეთი სასაცილო ეპიზოდი გამახსენდა. მე მაგალითად სიამოვნებით უყურებ როგორი როგორი რაღაცნაირია ეს. კი ძალიან საყვარელია მიამიტია. თავისი ბაბტი თავისი კოხტა რაჭრელი. მიუხედავად იმისა რომ უკვე შალკმაოდ ბებია. კი მაინც შალკოვანია, მაინც მიყვარს ძალიან. მე ახლა მინდა შემოგთავაზოთ ერთი მუსიკალური ნომერი, რომელიც სიურპრიზად მინდა რომ აღღერდეს. ეს არის ჯაზის სტილში ნამღერი, ძალიან სასიამოვნო მელოდია. თუ საიდან აღმოჩნდა ეს ჩვენთან, მოგახსენებთ, მინდა რომ გაჟღერდეს და თქვენ თავად მეტყვით რა არის. Oh, je voudrais tant. Que tu te souviens des jours heureux où nous étions amis. En ce temps-là, la vie était plus belle et le soleil. Ramasse de la paix. Tu vois, je n'ai pas oublié les feuilles à mort sur le masse de la paix. Les souvenirs et les regrets. Le vent du nord les emporte. Moi, ta musique est sponsor, on est très réjouis, brevi surprise, mon bonjour de Calvo. Est-ce que nous vaisons? Je n'ai collègue Sergio Muamzada da, akhla minda utkhrams minlebs da maqurelos, chen surati gak tveni ojakhis. ეს ჩემი ოჯახის სურათი, ერთადერთი ჩემი ერთ-ერთი ძალია, ვერ დაესწრო ჩემ გამოფენას, რაღაცა შეუძლოთ იყო. თორემ დანარჩენი, ხო და კიდევ ერთი წევრი შემოგმემატა, პატარა ნინი, რომელიც ახლა 2 წლის არის, მაშინ არის, ხო? და აქ არის თქვენი მეუღლე, აქ არის ჩემი მეუღლე, ჩემი შვილი, სამივე შვილი, რძალი და შვილიშვილი, მე მგონი არ ჩანს აქ, ხო? აი ხო, კი, და უკან შვილიშვილი აქედან ვერ ხედავ კარგად. ჩვენ კადრებს თავაზობთ გამოფენიდან. ეს ჩემი ორი შვილიშვილი, უფროსი შუათ ანალიზი. უფროსი არის უკვე ამდენი წლის? 23. 23 და ზი. უკვე დაოჯახდა. და უბრალოდ ნინი, უბრალოდ იმ დროს არისო დაბადებული და პატარა ნინი, რომელიც აქ. თქვენ გამოფენის კონზე. გამოფილი ხართ, ხო? ძალიან, ძალიან ბევრი ხალხი იყო. კმაყოფილი მიდიოდა ყველა, ეს ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება და სიხარული, რომ ხალხი კმაყოფილი და ნასიამოვნები წავიდა ჩემი გამოფენიდან. გამოფენაზე სხვანაირად ჩანს სურათები. თქვენივე. უფრო, ა, ჩემი? თქვენივე, ხო? თქვენ რო უყურებთ. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. კი, მე თვითონ მიკვირდა, ნუ თუ ეს ყველაფერი ჩემი გაქტებულია და ამდენი თან. სახში ბევრი დარჩა. სახში სადღაც 100-ზე მეტი დამრჩა, საერთოდ 400-ზე მეტი მქონდა, ნაწილი გაიყიდა, უფრო დიდი ნაწილი მეგობრებთან, შვილებთან, კი. არის და აი ეს არის ჩემი თინა, ნაცრიშვილი, ჩემი მეგობარი. თქვენი თინა, ჩემი სერგო, ჩემი შვილი, დიახ, ჩემი მეუღლე, ჩვენი მეგობარი, ჩემი და თინას ლამზირა. თუ იცით, იყო ასეთი ძალიან ცნობილი კომპოზიტორი ნუგზარედილაშვილი. ნუგზარედილაშვილის მეუღლე, ნუ ათს გარდაცვლილია ნუგზარედილაშვილი, მისი ქვრივი, მაგრამ ჩვენი მეგობრობა მაინც გრძელდება, ჩვენ სამივე თინა ლამზირასი და მე და უკანა პლანზე თინას ძმა გიგია ნათლიშვილი. –
და თქვენ კი არა თქვენ პირველ რიგში. და ეს რატი მომწონს ძალიან. მეც მომწონს ძალიან. იცით რატომ მომწონს? უცნობი ქალის ფონზე. ფონზე ორი ქალი უცნობია, ეს ბოლო პროექტი თქვენი და ერთი ავტორი ის. მოვისმინოთ ცოტა ეს მუსიკა, რომელიც სიამოვნებით, სიამოვნებით. რატომ მოგწონთ ეს შესრულება და ეს მუსიკა? თქვენ ისეთი მხიარული ხართ და მუსიკა. Yellow Leaves გულის ხმობთ ყვითელ ფოთლებს. ეს ჩინი ყვითელი ფოთლები ფაქტიურად კლასიკა, მაგრამ თავად აი შესრულება ოდნავ სირდიანია ჟანა ძალიან სხვათაშორის არ მახასიათებს ზევდა, არ მახასიათებს დეპრესია, სულ ვიცინი. ხოლმე მეგობრებიც მირეკავენ ხანდახან, როცა თულ ხასიათზე არიან და მეტყვიან ერთი გაიცინე რა შემეგურო ხასიათზე მოგვიყანეო. რატომ იცით, ხანდახან საჭირო ადამიანი დარჩეს თავის თავთან მარტო და მარტო როცა რჩები ფიქრობ ბევრ რამეზე, პრობლემებზე, შვილებზე, მომავალზე, წარსულზე, კარგზე და ამ დროს რა თქმა უნდა ეს მელოდია ხელს გიწყობს და ისეთა ძალიან მიყვარს. And soon I'll hear old winter song, but I miss you most of all, my darling. ება ყველა მუსიკოსი იმ ძირითად მთავარ თემას ხოლმე, რასაც ყვითელი ფოთლები ქვია. ნამდვილად. და გვცდილობს ყველა რომ შეიტანოს რაღაც ახალი, რაღაც განსხვავებული. ეს უკვდავე მელოდია. კაპიტანი ჟანა კობალავა დღეს პროგრამა კოლექციის სტუმარი, პროფესიით მუსიკოსი. მოდით რამდენიმე სიტყვით თქვა, ჩვენ იმდენი ვისაუბრეთ იმ წლების კონსერვატორიაზე და იმ პერიოდზე, რომ გავახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებსაც. ეს არის 70-იან წლების დასაწყისი, როდესაც ჩვენ ვამთავრებთ კონსერვატორიას. კი. და თქვენ მუშაობთ? ახლა ასად აღარ მუშაობ. და ისე ვიმუშავე ძალიან ბევრად, დაწყებული ოპერის თეატრით, დამთავრებული ჯაზის აკადემიით, ხოთაშურს იქთინა ნაცვლშვილთან ერთად ვიმუშავეთ. ახლა ასად აღარ მუშაობ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ საქმე არ მაქვს, ძალიან დაკავებული ვარ, ძალიან. ეთყობა თქვენ ნამუშაზე მუშაობთ როგორც მხატვარი ახლა. რა თემა გაინტერესებთ? ბოლო ციკლს ქვია? ეს ბოლო ნამუშევრებია ციკლიდან უცნობი ქალი. უცნობი ქალი, ვთხოვოთ ახლა. უცნობი დათოს გვაჩვენოს ეს უცნობი ქალი. უცნობი ქალბატონო ლალი, რატომ? ანუ თვალებს არ ვუკეთებ. დიახ. და აქ ძირითადად ორი მასალა მაქვს გამოყენებული: ბრინჯი და კვერცხის ნაჭუჭი. და ორი ფერი, აი თუ ხედავთ, შავი და შავი და თეთრი, ხო, ну, პატარა აქცენტები, ან ყვითელი, ან წითელი, მაგრამ ძირითადი ფერია შავი და თეთრი. ხუთი თუ ექვსი ნამუშევარი მაქვს ამ ციკლში. აქეთ საიდან მოვიდა ეს თემა? არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. საერთოდ საიდან მოდის მუზა? არ ვიცი. აი აქ მაგალითად ეს არის კვერცხის ჩასაწყობი. ლატო
აი ეს აქედან გავაკეთე ყვავილები შევჭარჩო არის ეს დიახ აქაც სულ ორი მასალაა კვერცხის ნაჭუჭი და ბრინჯი და წითელი აქცენტი ანუ წითელი საყურე ამას თვალი უჩენს წინასგან განსხვავებით აი ეს ჩემაშვილიშვილმა მე მგავსო აჰა და ლიზიკო შევარქვით და მივარცი რა თქმა უნდა ლიზიკოს ამას სახელი არ აქვს ეს მივარცი თინა ნაცრიშვილის ქალიშვილს აჰა იმიტომ რომ ძალიან მოწონდა და დიდი სიხარულით ვაჩუქე ეს არის სერგოს ბინაში უცნობი ქალი რომელიც ძალიან მოწონს და სულ პირველი აი თეთრ ფონზე არა სულ პირველი ეს არა ესე ჩემშვილი შვილს ვაჩუქე სულ პირველი ანუ პირველი ნამუშევარი ამ ციკლში ამ ციკლიდან კი სულ პირველი აი ეს ამას რატომღაც შეარქვეს კოკო შანელი ესე სერგოსთან არის სახლში ძალიან საინტერესოა ეს და იცით რა იგრძნობა უფრო დახელოვნება უფრო დახვეწა მართალი ბრძანდებით მე თვითონ გრძნობ რა თქმა უნდა მე არავარ პროფესიონალი მხატვარი ან ხელობა ცოდნერო შევაფასო როგორც მაყურებელი რომ ვუყურებ დაიხვეწა ესთეტიკა უფრო მეტია თუმცა იმათ არ ვაკნინები გარაჩეულებრივია ყველაფერი და რა თქმა უნდა თქვენ მართალი ბრძანდებით მე თვითონ გრძნობ მე პირადად ვგრძნობ რომ მე დავიწყებ ამ ციკლს. кайხანია რაფერი არ გამიკეთებია. რატომ იცით შეიძლება 2-3 თვე შეიძლება უფრო მეტიც არ მოვკიდო ხელი არაფერს. და მე შეიძლება ერთ თვეში რამოდენიმე გავაკეთო. ჯერ მუზასთან არ მეგობრობ. ჯერჯერობით. და მე რა იქნება? ეს ახალი ციკლი სად არის განთავსებული? სადაც თქვენ დიდხანს ატარებთ სამზარეულოში თუ არა? ეს ჩემთან არ არის. ორი არის სერგოსთან ბინაში, სამი არის სერგოს ტყუპის ძალთან და უფროს შვილს არაფერი არ ერგო სხვა სამწუხაროდ. იმას მე ვაჩუქებ რამეს რომ გავაკეთებ ამ ციკლიდან. მე იმას ვაჩუქებ. ვინ მიხატავს ოჯახში? არავინ სხვათა შორის. და რას ამბობენ? შვილები ხატავდნენ, აი ბორიკო და სერგო დამყავდნენ, პატარები იყვნენ, კი დადიოდნენ ხატვაზე და სხვათა შორის ძალიან დიდი ნიჭი აღმოაჩნდათ ორივეს, სერგოს ძირითადად ცხოველებში და პეიზაჟებში და ბორიკოს ცხენები ძირითადად და მეომრები, ისე კარგად მახსოვს, დადიოდნენ გირჩებზე. კივიძნელაძე იყო ასეთი ცნობილი მხატვარი, კი და არაჩვეულებრივი იმის გარდა რომ მხატვარი იყო ძალიან კარგი პიროვნება და პედაგოგი. არაჩვეულებრივი. პედაგოგი იყო არაჩვეულებრივი. და ახლა ხატავს შემიშვილიშვილი ლიზიკო. ხატავს. როგორ მოწონთ ეს თქვენი გატაცება? ძალიან მიწყობდნენ ხელს. ძალიან ჩემი მეუღლე ძირითადად ბორიკო სერგო ძალიან მიწყობდნენ ხელს გამოფენებს რომ ვაწყობდით მთელი ჩემი შვილები და შვილიშვილი, ნუ ბიჭი. ძალიან მეხმარებოდნენ ყველაფერში სურათების გადატანაში გამოდა. დიდი შრომატევადი საქმეა. ძალიან. ამის მოთავსება ჩარჩოში შუშაში. ძალიან. თვითონ განლაგებაშიც კია ეს. განლაგებასაც უნდა დიდი დრო, იმიტომ რომ ფერის მიხედვით, ზომის მიხედვით, თემატიკის მიხედვით მაგალითად ერთად ვერ ჩამოკიდებ კედელზე აი ამ კოკო შანელს და ვთქვათ ფინიას თქვენს ეს თუ რა კი ბატონო მეგობრებო კოლექციას ისმენთ პროგრამა ყოველ კვირას არის ეთერში თქვენ გაცნობთ არაერთ საინტერესო პიროვნებას მე დღეს ხაზე მინდა გავუსვა პროფესიით მუსიკოსი დღეს წარმოგიდგინეთ როგორც არაპროფესიონალი მხატვარი თუმცა ეს მხატვარი ქმნის იმ მასალით რომელიც ყველა ჩვენთაგანს გვაქვს სახლში აბა დახედეთ ბრინჯი მაკარონი ციციბურა კვერცხი და გამომჩა ქაბიტონჟანა ოსპი მაკარონი ჯაგრისი ფეხსაცმლის ჯაგრისი ჯადის ქვილი ღერღილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ქაბიტონჟანა კობელავა დღეს ჩვენთან სტუდიაში რომელმაც განაახლა ძველიბური სარკე უთხრათ რითი განაახლეთ თქვენ ჩარჩო რომ გაუკეთეთ რაღაცა სხვანაირი და კიდე რა მინდა ეცი კითხოთ სიზმარში ვნახეო ერთ ჟირაფებს ზემეულებოდით და
კი, სიზმარში ვნახე ჟირაფები ღამე უდაბნოში და იმდენად მკაფიო და ის ნათლად ვნახე, რომ ვეღარ გავჩერდი, წამოხდი ლოგინდა და ჩანახატი გავაკეთე ხელსაწმენზე, რაც პირველი კერდი. და დილით რო ავდექი, გავაკეთე ესკიზი. არის სხვათა შორის არის ჩვენ კოლეში ვაჩვენეთ ეს და ვინც უყურა ამ გადაცემას ის კი ზუსტად იმ ფერებში ის მოძრაობა რა მოძრაობაშიც იყვნენ რა მოძრაობაშიც ვნახე აი ზუსტად გამომიცეს ყველაფერი და მე ვფიქრობ გამომივიდა და ჩვენ დავიწყეთ იმ იატაკით რომელიც ვაჩვენეთ პირველი რაც სურათებში ვაჩვენეთ მოზაიკა იატაკზე. რამდენი თემაა ამ თქვენ შემოქმედებაში და სულ მაინტერესებს ამ გადაცემის მერე რას გააკეთებთ? რადიოს თქვენ გაუკეთეთ რაღაც ემბლემა. აი საზოგადოებრივ რადიოზეც იფიქრეთ გამოთენა ჟან FM 104-ზე. რადიოს იმ პერიოდში ყავდა 2-5 ყუში, ჯიმი და იზოლდა, ისე კარგად მახსოვს და ემბლემად გავაკეთე. ჯიმი, იზოლდა, შუაში ტოტი და ტოზე ჩამოკიდებული ასოები რადიო 2. დეიცით რა მითხრა ეხლა გულნარაო თუთი ყუშის გულნარას არ თუთი ყუშის სახელები ახსოვს თეას ჩვენ ხმის გულნარა არ მახსოვს ჯიმი და გულნარაო დღეს განაცემაზე მეგობრებო თეა ბიჭაშვილი მუშაობს დათო კიკნაძე სტუდიაში სტუმრად დღეს კაპტენ ჟანა კუბალავა ხომ არაფერი გამოგვჩა მნიშვნელოვანი თქვენი შემოგმედებიდან არა არა, მოგეს არის. უბრალოდ თუ შეიძლება თქვენის ნებართვი ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ჩემს მეგობარს თინა ნაცლიშვილს. ის თუ არა, არც ერთი ჩემი, კი, რა თქმა უნდა, არც ერთი ჩემი გამოფენა არ შედგებოდა და ჩემი ნახატები დარჩებოდა ასევე ჩემს ოჯახში. მიცმინდა მადლობა უთხრა ამისთვისაც და იმისთვისაც, რომ თინა როგორც კომპოზიტორმა დღეს წარმოგვიდგინა ის მსგავსი და ძალიან გვასიამოვნა. ალილო, რომელიც ძალიან ფალდახუჭული მსმენდი და ძალიან მესიამოვნა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თინა. და ყველას ვინც გვისმენდით, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო. თქვენ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენც ასევე. ახალ პროექტებს უცნობ ქალზე ნუ გაჩერდებით გამიტანე ჟანა. დიდი მადლობა. Thank you.
პროდუქცია. ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემა.